ატომე უბნება ხელისუფლება უარს ფერედნელ ქართველებს ბინადრობისა და მოქალაქეობის უფლებაზე. ფორმულას რესპონდენტები მიიჩნევენ, რომ სახეზეა დისკრიმინაცია და საქართველოს მთავრობა მათ პრობლემებს აიგნორებს. მათი თქმით, იუსტიციის სამინისტროს შეუბნებიან, რომ ისინი სახელმწიფოსთვის საფრთხეს წარმოადგენენ, ეს კი მაშინ, როდესაც ოკუპანტი ქვეყნის მოქალაქეებს ყველაფერზე აქვთ წვდომა და პრივილეგიებითაც კი სარგებლობენ. რა სირთულებზე საუბრობენ ფერედნელი ქართველები, მეც მარიამ ჩიქოვანი მოგუყვება პირდაპირ ეთერში. მარიამ, გისმენთ. Peredne cartulebs, romlebmaz bol saukuneebis ganmavobashi Iranshi kartuli ena da traditsiebi sheinarchunes, bol periodis ganmavobashi massobrivat eubnebian uars binadrobisa da mokhalakheobis uplebaze. Am shemtkhovashi justitsiis saministro 18 mukhs asakheleps utskholta da mokhalakheobis ankhone pirta kanonida, rats imas gulisqmobs rom piri shesadzloa sapskhes tsarmoadgendes kveqnistvis. Peredneulma kartulebma sakutari istoriebis shesakheb shabatis formulasdan is საუბარია ასობით პირზე, ეთნიკურად ქართველზე, რომელთა უმრავლესობასაც აქვს თანამემამული სტატუსი, თუმცა იმისათვის, რომ ქვეყანაში დარჩენა ხანგრძლივად და ასევე მუშაობა თუ უძრავი ქონების შეძენა შეძლო, მნიშვნელოვანია, რომ მათ ქონდეთ მოქალაქეობა ან ბინადრობის უფლება. ამ ადამიანებისთვის გაუგებარია, თუ რატომ შეიძლება ეუბნებოდეთ მათ სახელმწიფო უარს 18 მუხლის საფუძველზე და რატომ შეიძლება რატომ შეიძლება მიიჩნევდეს მათ საფრთხეს, განსაკუთრებით კი ყურადღებას ამახვილებენ იმაზე, რომ ბოლო პერიოდის განმავლობაში, მაშინ როდესაც უამრავმა რუსეთის მოქალაქემ შეძლო ქვეყანაში სწორედ იგივე უფლების მოპოვება, გაუგებარია, თუ რატომ არ შეიძლება, რომ ეთნიკურად ქართველებსაც მიენიჭოთ ბინადრობისა და მოქალაქეობის უფლება, ასევე გაუგებარია ისიც, რომ ამ მუხლით იუსტიციის სამინისტრო ბინადრობისა და მოქალაქეობის უფლებაზე შეუგნება მცირეწლოვან ბავშვებსაც. არასაკუთრო სამთავრობო სექტორში კი მიიჩნევენ, რომ მნიშვნელოვანია შესაბამისმა უწყებებმა განმარტონ ზუსტად რა არის საფუძველი, რის გამოც არაძლებენ მოქალაქეობისა და ბინადრობის უფლებას ისტორიული დიასპორის წევრებს. ამ შემთხვევაში საუბრობენ იმაზე, რომ აქ საქმე სწორედ სახელმწიფოს პოლიტიკას ეხება და ის მუხლი, რომელსაც იუსტიციის სამინისტრო ასახელებს, არის როგორც წესის შაბლონური. გარდა ამისა, არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები ყურადღებას ამახვილებენ სხვა შემთხვევებზეც, როდესაც სამინისტრო ისტორიულ და კულტურულ კონტექსტს არ ითვალისწინებს ბინადრობისა და მოქალაქეობის უფლების მინიჭებისას და საუბრობენ იმაზეც, რომ ამ შემთხვევაშიც სასამართლო მექანიზმებიც არის საკმაოდ სუსტი. ერთი ძელია რა აქვს. წავედი, ჩემი პირადობა ავიღე ერთი ძლიანი მომცეს და მითხრას, რომ ერთი ძელია. მე ვთქვი, რადო ერთი ძელი კიდე მეტი რო იყოს? ეს არა, ერთი ძელია და მე ხუთი ძელი ან 10 ძელი მომცემ. რო ეხლა რო ჩემი ვადა დამთავრდების 20 დღეში, წავედი რო ჩავაბარო, ფასოხი მოედარო, უარი მოედარო, არ შეიძლება. რადო არ შეიძლება? არ ვიცი, მეთრამეტე ნომერი ეს მოედა. რადო ეს უარი მოდის? მარდომა არ ვარ, ბევრი ხალხი არიან. ჩემი ცოლიც არის ქართველი ფერედნელია. გვიჩნდება, განცდა, რომ სასამართლოს კონტროლი ამგვარ შემთხვევებზე ფორმალური, ზედაპირული და ნომინალურია და სასამართლოს ინსტრუმენტებიც კი არ აქვს გადაამოწმოს სუსის მიერ წარმოდგენილი ინფორმაციის ნამდვილობა, ვალიდურობა, კონტროლა ძალაუფლება სუსის ხო საიმიგრაციო პოლიტიკაში, რაც საზღვრის კვეთის დროს ჩანს, იგივე ნებართვების გაცემის დროს, ხო? აი ამ პროცესში მუდმივად აი ამ ინსტიტუციურ პრობლემას ვაწყდებით. შეგვიძლია გავიხსენოთ მუსლიმი მესხების მაგალითი, ხო, რომლებიც სადაც ისტორიული სამართლობები აქვს განცდილი. იგივე შეხედოთ ფერედნელი ქართველების შემთხვევაში, რომლებიც ეთიკურად ქართველები არიან, მათ ძლიერი იდენტობა აქვთ ქართული, მაგრამ ასევე აწყდებიან პრობლემებს შემოსვლაზე თუ ბინადრობებთან დაკავშირებით. საქართველომ უნდა გასცეს პასუხი, რა არის რეალური მიზეზი იმისა, რომ ფერეიდნელ ქართველებს არ ეძლევათ საქართველოში ქცელვადიანად ცხოვრების უფლება. აქ საკითხია თუ რაიმე ოფიციალური ან კონკრეტული მიზეზი არსებობს სახელმწიფო მხრიდან, უნდა იქნას ღიად. სხვა შემთხვევაში, რა თქმა უნდა, შერჩევითად ამ მიმართულებით ბინადრობის უფლება ან ცხოვრების უფლების მიცემა უცხო ქვეყნის მოქალაქეებზე საქართველოში, ეს რა თქმა უნდა პოლიტიკური გადაწყვეტილებაცაა.
peredneli cartolebi khelisuflebisgan konkretul pasuxs moitkhoven tu vis sapudzvelze ugnebian mat uars binadrobisa da mokhalakheobis uflebaze am motkhomit mat aktsias gamartes randomime kwiris tsin da aseve ganmartaven imasats rom mimartaven qela kherxs mat shoris gaprotesteben justitsis saministros gadatqotilebat sasamartloshi imistis rom moipovon sakartvelos mokhalakheoba am binadroba. Madloba pirdapir eteshi Mariam Chikovani saubrobda.